ნალის შეჭამადი. ერთხელ მოხუცი მამანთილი რძალს ესტუმრა. რძალს არესია მონა მისი მოსვლა და გუნებაში თქვა: კარგად რომ დავუხდე, აქ სიარულს აღარ დაიშლის. მოდი მარტო გამხმარ პურს მივუტანო. სადილობა რომ მოახლოვდა, ქალმა ბოდიში მოიხადა: რაც ო დროს მოვბრძანდით მამამთილო, სახლში არა მაქვს რა, რომ პატივი გცეთ. ქათმები იყო და რაც ქორსა და ძერას გადაურჩა, ჭირმა გამიწყვიტა. წელს კარგად მოგეხსენებათ, ღვინის მოსავალით ძალიან ნაკლები იყო. ერთი ორი ხელა დაჩავწერეთ და ისიც უპატრონობით დაგვიცხარდა. ლობიო გვალმა მისე ამოახმო, რომ სათესლეც ვეღარ ავიღეთ. ვიცი ჩემო რძალო, ვიცი, უპასუხა მამამთილმა. რა ზღონდები შვილო, საწყალი კაცის შეჭამადი გააკეთე. რა არის საწყალი კაცის შეჭამადი? ეგ მხოლოდ თქვენგან მესმის პირველად. საწყალმა ადამიანმა როგორ შეიძლება არ იცოდეს ეს შეჭამადი? ეს საჭმელი ნალის შეჭამადია. რაკი არც გაგიგონია და არც გამოგინახავს, მე მომამზადებ, შენ კი მიყურე. ვიდრე მე ცეცხლს დავანთებ, შენ ცხენის ნალი მომიტანე. ძალმა ნალი მოარბენინა, მამამთილმა ცეცხლი ააბოლა. აბა ქვაბი მომიტანე, უთხრა მამამთილმა. ძალმა მოარბენინა ქვაბი. მამამთილმა სუფთად გარეცხა ნალი და ჩააგდო ქვაბში. ჩემო რძალო, ცოტა ერბო და ხუთიოდე ხახვის მომიტანე. რძალმა მოურბენინა ერბოს ქილა და ხახვის კალათა. მამამთილმა ერთი კოზის მაგივრად სამი კოზი ერბო ჩადო ქვაბში. ბლომად ხახვის ჩააჭრა და ცეცხლზე შემოდგა. როცა ხახვი კარგად მოიწვა, წყალი დაასხა. ჩემო რძალო, ცოტა მწვანილიც მომიტანე და ერთი ხუთიოდე კვერცხი. ისეთი სადილი გაგიკეთო, რომ ხემციფეც კი ჩვენ შეგვნატროდეს. რძალმა მოარბენინა ხასხასა მწვანილი და კვერცხებით ცავზე ჯამფილა. მოხუცმა დაამტვრია კვერცხები, გათქვიფა და ჩაასხა ქვაბში. მწვანილიც ჩააჭრა, შეაზავა მარილით, გასინჯა და რძალს შესთავაზა. აბა ნახე ჩემო რძალო, როგორ მოგეწონება ნალის შეჭამადი? რძალმა გასინჯა და ძალიან გაუკვირდა. ნუ თუ ცხენის ნალისგან ასეთი გემრიელი კერძი მზადდებაო. აჰა, ჩემო რძალო, რომ იცოდე, როგორ უხდება ნალის შეჭამაც, გვალვიანი წყლის ღვინო, უთხრა მამამთილმა. ოც ჩაფიანი ქვევრი თეთრი ღვინით აკვაქვს სავსე. ჩემი ქმარი ძალიან აქებს წლევანდელ ღვინოს, მიუკო რძალმა. სავსე ხელა და მოარბენინე და სუფრაზე დადგა. მოხუცმა მოიხადა ქუდი, თეთრ თმაზე ხელი გადაისვა და თქვა: ახლა ორიოდე სიტყვა უნდა გითხრა, ჩემო რძალო. მე იმიტომ კი არ მოვედი, რომ ან მშიოდა, ან წყუროდა. არა, ჩემი შვილის ნახვა მინდოდა. რა უჭირს, ან რა უხის მეთქი? შენი წუწუნი გულში ეკალევით მომხვდა, მაგრამ რატომღაც არ დავიჯერე. მინდოდა შენი გამოცდაც და ჩემი შვილის ოჯახის ავლადიდების შეტყობაც. ამიტომ მოვიგონე ნალის შეჭამადიც. შერცხვა ქალს, მოუბოდი შამამამთილს და იმის მერე რამდენჯერაც ეწყვეოდა, საუკეთესო სადილებით მასპინძლებოდა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი აქა. Thank you.